So, Lord Skidelsky, it's the great Lord Skidelsky, ჩვენთვის და პირადად ჩემთვის დიდი პატივია, რომ თქვენი თაყვანთან ხდით ინტერვიუზე და მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. მოდით მნიშვნელოვანი საკითხებით დავიწყოთ, რომელიც არა მხოლოდ ევროპაზე, არამედ განვითარებად სამყაროზეც ახდენს დიდ გავლენას. ჩემი პირველი კითხვა ეხება თქვენს ახალ წიგნს, რომელიც წელს გამოიცემა და მას ჰქვია როგორ უნდა და როგორ არ უნდა ვაკეთოთ ეკონომიკა. რას გულისხმობთ ამაში? გულისხმობთ თუ არა, რომ მეინსტრიმული ნეოკლასიკური ეკონომიკური იდეა ჩავარდა და თუ ეს ასეა, თქვენი რეკომენდაცია რაში მდგომარეობს? ეს წიგნი არის მეთოდის შესახებ. მე ვფიქრობ, რომ ნეოკლასიკური მეინსტრიმული ეკონომიკა ხშირად არასწორ დასკვნებამდე მიდის, თუ რა პოლიტიკა უნდა განხორციელდეს, რადგან ის დაფუძნებულია ცდარ მეთოდზე, რადგან მისი ვარაუდები ადამიანის ქცევის შესახებ ხშირად რეალობას აცდენილია. ის ხშირად ეფუძნება შეზღუდულ მოდელებს, რომლებიც ერთი შეხედვით ლოგიკურად შეიძლება მოგეჩვენოთ ხოლმე, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერს ბაზრის ლოგიკაზე აფუძნებს, სადაც ინსტიტუციების როლი უგულებელყოფილია. ასეთი ტიპის აზროვნება ნაკლებად დაინტერესებულია რეალური საზოგადოებით. თუ როგორ ფუნქციონირებს რეალურად საზოგადოება, ნაკლებად დაინტერესებულია ინსტიტუციებით, მაგალითად როგორ ფუნქციონირებს მართველობა. ძალაუფლებრივი ურთიერთობებითაც ასევე. დიახ, იგი უგულებელყოფს ძალაუფლებას. ერთი სიტყვით, მე ვფიქრობ, რომ მათ მიერ დანახული ადამიანებს შორის ურთიერთობა მცდარია ან ძალიან გამარტივებული. ისინი უგულებელყოფენ ძალაუფლების მნიშვნელობას და მის გავლენას ადამიანურ ურთიერთობებზე. და პრობლემა სწორედ ისაა, რომ მეთოდით, რითაც ისინი ხსნიან ეკონომიკას, მსგავსი ურთიერთობები უხილავია. მათი ანალიტიკური ჩარჩო ძალაუფლებას უხილავს ხდის. მეცნიერული ჩარჩოს საფარქვეშ შენიღბული ნეოკლასიკური ეკონომიკა სინამდვილეში არამეცნიერება, არამედ იდეოლოგიური შეხედულებაა, რომელიც იცავს სტატუს კვოს. ასევე საინტერესო ისიც, რომ დიახ, ნეოკლასიკური ეკონომიკა ერთმნიშვნელოვნად იდეოლოგიური შეხედულებაა, მაგრამ ის ადამიანებს ესაუბრება საღი აზრის პერსპექტივიდან. მისი მიმდევრები აცხადებენ, რომ ისინი არ არიან იდეოლოგიურები, არამედ რასაც ისინი ამტკიცებენ, უბრალოდ საღი აზრია. და სწორედ ასეთმა გაბატონებულმა ნეოლიბერალურმა საღმა აზრმა მიიყვანა მსოფლიო 2008 წლის მსოფლიო ეკონომიკურ კრიზისამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ მათმა თეორიულმა შეხედულებებმა სამყაროზე, როგორცაც ისინი აღწერდნენ, უბრალოდ კრახი განიცადა და ჩამოიშალა. ხშირად, როდესაც ვსაუბრობ ხოლმე გლობალიზაციის თანამედროვე ვერსიის კრიზისზე, ყოველთვის მახსენდება ერთი ძალიან საინტერესო პასაჟი კეინსის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წიგნიდან, სახელწოდებით „შვიდობის ეკონომიკური შედეგები“. დარწმუნებული ვარ, თქვენ ძალიან კარგად იცით ეს. ამ პასაჟში კეინსი აღწერს საშუალო კლასის ლონდონელის ყოველდღიურობას. ის აგვიწერს, თუ როგორ ტკბება ის გლობალიზაციის პირველი ტალღით და იმ პერიოდის ტექნოლოგიებით, როგორიც იყო მაგალითად ტელეფონი, თუ როგორ რეკავს ის მსოფლიო სხვადასხვა წერტილში ინვესტიციების გასაკეთებლად, თუ როგორ უკვეთავს სხვადასხვა საქონელსა და სერვისს, და დარწმუნებულია, რომ ის თავის შეკვეთილ საქონელსა და სერვისს ძალიან მალე მიიღებს. მაგრამ კეინსი გვეუბნება, რომ ეს ლონდონელი ვერ ამჩნევს ექსტრემიზმისა და რადიკალური ნაციონალიზმის აღზევებას. კეინსის ამ პასაჟმა შეიძლება გვაფიქრებინოს, რომ დღეს ჩვენც მსგავს სიტუაციაში ვიმყოფებით. თქვენ როგორ ფიქრობთ? Could you comment about that? Yeah, well, the thing is, of course, that. Ეს სწორად აღნიშნეთ, რომ ის აღწერდა გლობალიზაციის პირველ ტალღას. პერიოდს, როდესაც ბევრს ეგონა, რომ ეს სიტუაცია დიდხანს გაგრძელდებოდა და მეტ კეთილდღეობას შექმნიდა უფრო და უფრო მეტი ადამიანისთვის. მაგრამ ის დამთავრდა პირველი მსოფლიო ომით. ამ გაკვეთილით ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ გლობალიზაცია და ეკონომიკური ინტეგრაცია ასევე წარმოშობს დაძაბულობებს, ძალიან ძლიერ დაპირისპირებებს. გულისხმობ ორი ტიპის დაძაბულობას. პირველი გახლავთ კონფლიქტი სახელმწიფო შიგნით ან მსოფლიოში. გლობალიზაციით მოგებულებსა და წაგებულებს შორის მეორე ტიპის დაძაბულობა გახლავთ. ის, რომ გლობალიზაციის პროცესი წარმოშობს ლეგიტიმაციის კრიზისს, როდესაც ცდილობ ბაზრების ინტეგრაციას, მაგრამ არ გაქვს სათანადო პოლიტიკური სტრუქტურა, რომელიც უზრუნველყოფს ამ ბაზრების მართვას. ერთის მხრივ იღებ გლობალურ ბაზარს, მაგრამ პარალელურად არ არსებობს გლობალური სახელმწიფო. მსგავს დაძაბულობას ვხედავთ მაგალითად ევროზონაში, სადაც ზოგი მისი წევრი უფრო მდიდარია, ვიდრე დანარჩენი. შედეგად, ჩრდილოეთის ქვეყნები უფრო მეტ სარგებელს იღებენ ევროზონიდან, ვიდრე სამხრეთის ქვეყნები, რომლებიც მნიშვნელოვან დანაკარგებს განიცდიან ევროზონაში და ამის პარალელურად
არ არსებობს ერთიანი ევროპის სახელმწიფო, რომელიც უზრუნველყოფდა ამ ლეგიტიმაციის კრიზისის მოგვარებას. Რომელსაც დღეს ევროზონაში არსებული მდგომარეობა წარმოშობს. Ასე რომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაც ევროზონაში ხდება, მინიატურული ვერსია გლობალიზაციის პროცესთან დაკავშირებული პრობლემების. დენი როდრიკი შესანიშნავად აღწერს ამას დღეს თავის გლობალიზაციის ტრილემის თეორიული ჩარჩოთი. დიახ, თავის შესანიშნავ წიგნში გლობალიზაციის პარადოქსი. დიახ, და ჩემი აზრით შეუძლებელია შენ უზრუნველყო ეკონომიკური ინტეგრაცია, თუ არ გაქვს შესაფერისი პოლიტიკური სისტემა, რომელიც ამ პროცესის მხარდაჭერას უზრუნველყოფდა, რადგან სახელმწიფო შიგნით მთავრობა, რომელიც უზრუნველყოფს ბაზრის ფუნქციონირებას საბოლოო ჯამში, და მთავრობა პასუხისმგებელია ეკონომიკურ შედეგებზე. მაგრამ გლობალურ ბაზარზე ვინ არის პასუხისმგებელი შედეგებზე? ნეოკლასიკოსი ეკონომისტები ამბობენ, რომ ბაზარი ყოველთვის აუმჯობესებს ყველას არჩევანს. შენ გაქვს სრულიად კონკურენტუნარიანი ბაზარი, სადაც ყველა მოგებული რჩება, ყველა იღებს იმას, რაც მათ სურთ. ასეთი მსოფლმხედველობის მიხედვით წაგებული არ არსებობს. არსებობენ მხოლოდ მოგებულები, რადგან ყველაფერი ნებაყოფლობითია. და თუ შენ მხოლოდ ნებაყოფლობით შეთანხმებებს დებ ამ ეკონომიკურ ურთიერთობებში, მაშინ ნებისმიერ შემთხვევაში მოგებული ხარ მიღებული შედეგით. ასე რომ ამ მსოფლმხედველობაზე დაფუძნებული მთელი აზროვნება დამახინჯებული და არასწორია. ჩემი აზრით, ევროზონა შეიქმნა მასზე პასუხისმგებელი სახელმწიფოს, ანუ პოლიტიკური წარმონაქმნის გარეშე, და ეს მოხდა განზრახ და მიზანმიმართულად, რათა გაეთავისუფლებინათ კაპიტალის სახელმწიფოთა კონტროლისაგან. During your panel discussion, I liked თქვენი პანელ დისკუსიის დროს მე მომეწონა თქვენი კომენტარი ევროპის ცენტრალური ბანკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის, ბატონ ვიტორ კონსტანციოს მისამართით, როდესაც ის საუბრობდა ძალაუფლების გაფართოებაზე ევროზონის სახელმწიფოების მიღმა, და თქვენს კომენტარში თქვენ იკითხეთ: მაჩვენეთ ეს პროცესი, რადგან დღეს ჯერჯერობით სახელმწიფო რჩება ერთად სივრცედ, რომელიც უზრუნველყოფს ლეგიტიმაციას, რადგან სწორედ მასში წარმოიშობა დემოკრატიის პროცესი. როდესაც გუშინ მე გისმენდით პანელის მომხსენებლებს, გონებაში ამომიტივტივდა მსგავსი ტიპის დისკუსიები, არგუმენტები და იდეათა შეპირისპირება, რომელსაც ადგილი ჰქონდა მე-19 საუკუნეში. მაგათად მე გამახსენდა გერმანელი ეკონომისტი ფრიდრიხ ლისტი, რომელიც უპირისპირდებოდა თავისუფალ ვაჭრობას და წერდა პოლიტიკური ეკონომიკის ეროვნულ სისტემაზე. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში: ვართ თუ არა დღეს ანალოგიურ სიტუაციაში, როდესაც სახეზია თავისუფალი ვაჭრობის კრიზისი, გამომდინარე სავაჭრო ომებიდან და იმ პროცესიდან, რომელიც ამბობს, რომ ერის სახელმწიფო ჯერ კიდევ მნიშვნელოვანია? ერთი სიტყვით, არის თუ არა დღევანდელი მსოფლიო მე-19 საუკუნის პერიოდის მსგავს მდგომარეობაში? Like the world was in 19th century. Well, we're in a better position. ცხადია, დღეს ჩვენ ბევრად უკეთეს მდგომარეობაში ვართ, და ეს იმიტომ, რომ ჩვენ ვისწავლეთ წარსულის გამოცდილებისაგან. ჩვენ ვისწავლეთ, თუ როგორ იზრდება აღნიშნული დაძაბულობები და როგორ სწრაფად ფართოვდება ის. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ამ დაძაბულობების ზრდას გზის ბოლოს მივყავართ დიდ კატასტროფამდე. თუმცა დღევანდელი პროცესების დინამიკა იგივეა. დიახ, ფრიდრიხ ლისტმა თავის დროზე სწორად აღნიშნა, რომ თავისუფალი ვაჭრობა ეს ძლიერის დოქტრინაა. ეს ძლიერთა იდეალია, და სუსტ და პატარა ქვეყნებს მართებთ თავის დაცვა. თუ მათ მეტისმეტად ადრე მოახდინეს თავისუფალ ვაჭრობაში ინტეგრაცია, ისინი კარგავენ შანსს განავითარონ თავიანთი ინდუსტრია, და ამ წაგების ფასი ძალიან დიდია. ამიტომ ისინი თავიანთი თავის დასაცავად იძულებულნი არიან გარკვეული დოზით მიმართონ პროტექციონიზმს. და მეც ვფიქრობ, რომ ამ შეხედულებაში არის ჭეშმარიტება, რომ თავისუფალი ვაჭრობა ყოველთვის კარგი არაა. პრაქტიკაში რომ ვნახოთ, ყველაზე წარმატებული ქვეყნები იშვიათად იყვნენ თავისუფალი ვაჭრობის მიმდევრები, ვიდრე სანამ ისინი არ იქცნენ წარმატებულ ქვეყნებად. მაგალითად, თუნდაც ინგლისი მე-18 საუკუნეში, რომელიც ახდენდა საკუთარი ექსპორტის სუბსიდირებას და აფრკოლებდა იმპორტის შემოდინებას. მაგალითად, თუნდაც ჩინეთი, რომელზედაც ამბობენ, რომ თითქოს თავისუფალი ვაჭრობის მიმდევარია. რა თქმა უნდა, ეს მცდარია. სინამდვილეში ის არ არის თავისუფალი ვაჭრობის მიმდევარი ქვეყანა. იგივე შეგვიძლია ვთქვათ იაპონიაზე, რომელიც ასევე არ არის თავისუფალი ვაჭრობის ქვეყანა. ისინი რა თავისუფლებასაც მისდევენ, ეს მათი ექსპორტის თავისუფლებაა მსოფლიოს სხვადასხვა მიმართულებით. მაგრამ სხვადასხვა მექანიზმებით ზღუდავენ სხვებს, მაგალითად გაყიდონ თავიანთი ექსპორტი ჩინეთში. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მათ უზრუნველყვეს თავიანთი დადებითი საგადასახდელო ბალანსი, ანუ არ აქვთ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის პრობლემა. დღეს თავისუფალი
ვაჭრობის მომხრეები არიან აკადემიური სფეროს წარმომადგენლები. სწორედ ისინი ახდენენ თავისუფალი ვაჭრობის პროპაგანდას, განსხვავებით პოლიტიკოსებისა და მოქალაქეებისაგან, რომლებიც იშვიათად უჭერენ მხარს თავისუფალ ვაჭრობას. თქვენ იგივე პრობლემას შეხვდებით სამუშაო ძალის თავისუფალ გადაადგილებასთან დაკავშირებით. Ის გახლავთ ევროკავშირის ერთიანი ბაზრის 4 თავისუფლებიდან ერთ-ერთი თავისუფლება. Magram არ არსებობს ერთიანი ევროპული მთავრობა, რომელიც უზრუნველყოფდა ერთიან ბაზარზე სამუშაო ძალის შემოდინებას ჰარმონიული წესების დაწესებით. რატომ უნდა იყოს სამუშაო ძალის შემოდინება? Სრულიად თავისუფალი მთავრობის მხრიდან კონტროლისაგან, რომელიც დემოკრატიული მეთოდებით მოახდენდა მოქალაქეთა სენტიმენტებზე რეაგირებას. Რატო უნდა იყოს სამუშაო ძალის შემოდინება უფრო თავისუფალი, ვიდრე მაგალითად საქონლის ან კაპიტალის გადაადგილება? ჩვენ მთავრობებს ვირჩევთ სწორედ იმისთვის, რომ მოგვცენ შედეგები და ეს მთავრობები არჩეული არიან სწორედ ეროვნული ელექტორატის მიერ. ისინი წარმოადგენენ ეროვნულ მთავრობებს. Ჩვენ არ გვყავს ერთიანი ევროპული მთავრობა, არჩეული სახალხო ლეგიტიმაციით. Ჩვენ გვაქვს ევროპარლამენტი, რომელიც არ სარგებლობს დიდი რაოდენობის ამომრჩეველთა ინტერესით. Ჩვენ არ გვყავს არანაირი პოლიტიკური ზედამხედველობა. მართალია, არსებობს ბიუროკრატიული სამოქალაქო სამსახური და ეგრეთ წოდებული მინისტრთა საბჭო, რომელშიც წევრი სახელმწიფოები წყვეტენ, ვის წარადგენენ, მაგრამ არ არსებობს საერთო ევროპული სახალხო ლეგიტიმაცია. Mat ეკონომიკურ პროექტებთან დაკავშირებით. This is kind of power crisis as well. ეს ხომ ერთგვარი ძალაუფლების კრიზისია, რომელიც წარმოშობს დილემას, თუ ვინ აიღებს ტრანსფორმაციის პროცესს საკუთარ თავზე, რადგან ევროკავშირის სუპრანაციონალურ ინსტიტუციებს არ გააჩნიათ რეალური ძალაუფლება, რადგან ისინი არ სარგებლობენ პირდაპირ სახალხო ლეგიტიმაციით. Yeah, I mean when I said we were in a better position. Yeah, და როდესაც მე ვამბობ, რომ ჩვენ დღეს 19 საუკუნისაგან განსხვავებით უკეთეს მდგომარეობაში ვართ, ამაში ვგულისხმობ იმას, რომ დღეს არსებობს რიგი ტრანსნაციონალური საერთაშორისო ინსტიტუტების, რომლებიც არ არსებობდა 19 საუკუნეში. Მაგალითად, გაერთიანებული ერების ორგანიზაცია, თუნდაც მაგალითად საერთაშორისო სავალუტო ფონდი. მიუხედავად ზოგჯერ მათი მცდარი შეხედულებებისა. Დიახ, მაგრამ არსებობენ საერთაშორისო ინსტიტუტები, მაგალითად, თუნდაც მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაცია, რომელთაც ამ დაძაბულობების შერბილება შეუძლიათ. მოლაპარაკებების ფორუმების ორგანიზებით, სადაც სახელმწიფოებს შეუძლიათ მათი უთანხმოებების გადაჭრა ომის მსგავსი პოლიტიკის წარმართვის გარეშე. ამიტომ ცხადია, ბევრად უკეთეს მდგომარეობაში ვართ დღეს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ჯერ კიდევ ვერ ვიპოვეთ სწორი გზა, რათა თავიდან ავირიდოთ ეგრეთ წოდებული ომები. ჩემთვის ამიტომ საინტერესო იყო, როდესაც ევროპის ცენტრალური ბანკის ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა ბატონმა კონსტანციომ, რომელიც ჩემთან ერთად იღებდა პანელ დისკუსიებში მონაწილეობას, თქვა, რომ ევროპა წინსვლას მხოლოდ კრიზისების მეშვეობით ახერხებს. და პირდაპირი კითხვა, რომელიც მაშინვე გამიჩნდა, იყო ის, რომ დიახ, მართალია, მეორე მსოფლიო ომის შემდგომი სისტემა სწორედ კრიზისის შემდეგ ჩამოყალიბდა და ეს კრიზისი მეორე მსოფლიო ომი იყო. ამიტომ ნეტა საინტერესოა, კიდევ რამდენად ღრმა კრიზისი უნდა გქონდეს, რომ წინ წავიდეთ. დიახ, მან ჟან მონე გაიხსენა. დიახ, და ალბათ პატარა კრიზისი, მაგრამ შეუძლებელია საბოლოოდ გააკონტროლო კრიზისის მასშტაბი. თუ ფიქრობ, რომ მხოლოდ კრიზისის საშუალებით შეძლებ წინ გაიხედო. სინამდვილეში, რაც გვევალება გააკეთო ისაა, რომ სწორედ კრიზისის პრევენცია უზრუნველყო. მაგრამ ამ ლოგიკით, კრიზისის პრევენციით, თავად პროგრესის პრევენციასაც ვახდენთ. ასე რომ, გარკვეულწილად პარადოქსულ მდგომარეობას ვიღებთ. Არა? So you're in a paradox. Yeah. And as for the crisis like in 2009. რაც შეეხება კრიზისს 2008-2009 წლებში, როდესაც დასავლური სამყარო, კერძოდ კი ევროპა და შეერთებული შტატები გლობალური ეკონომიკური რეცესიისა და შემდგომ დიდი კრიზისის ეპიცენტრში იმყოფებოდა. თქვენ გამოაქვეყნეთ წიგნი, რომელმაც ჩემზეც და ზოგადად თაც აკადემიურ სფეროზე დასავლეთში დიდი გავლენა მოახდინა, სახელწოდებით კეინსი ოსტატის დაბრუნება. კრიზისიდან 12 წელზე მეტი გავიდა. როგორ ფიქრობთ, რატომ არის კეინსი მნიშვნელოვანი იმის გასაგებად, თუ რა უნდა კეთდეს გლობალიზაციის საუკუნეში? რა შეუძლია კეინს გვასწავლოს დღეს? გუშინ თქვენს პანელზე ენ პეტიფორი საუბრობდა იმაზე, რომ კეინსი დღეს ძალიან არასწორადაა გაგებული. ზოგიერთი ნეოკლასიკოსი ეკონომისტი ფიქრობს, რომ თითქოს კეინსი საუბრობდა სახელმწიფოს ფარგლებში არსებულ, ეგრეთ წოდებულ დახურულ ეკონომიკაზე. სინამდვილეში კეინს კარგად ესმოდა ფინანსური კაპიტალის ინტერნაციონალიზაციის ბუნება. სწორედ ამიტომაც გვჭირდება ის დღეს ალბათ, არა? So that's why he's important. Well, she's quite right. I mean, კეინს
მეტიფორი მართალია. კეინსი გარკვეული მიზნისთვის კონცენტრირდებოდა დახურულ ეკონომიკაზე, მაგრამ მან რა თქმა უნდა კარგად იცოდა, რომ ნამდვილი ეკონომიკა ღია ეკონომიკა იყო. სწორედ ამიტომაა ის ბრეტონ ვუდსის სისტემის ერთ-ერთი არქიტექტორი. როცა მე წიგნს კეინსი ოსტატის დაბრუნება დავარქვი, ერთ-ერთმა არაკეთილ მოსურნე კრიტიკოსმა აღნიშნა, რომ ოსტატი ექვსი თვით დაბრუნდა, შემდეგ კი ისევ თაროზე შემოდეს. ეს მართალია, როდესაც ისინი ძალიან დაბალ ნიშნულზე იყვნენ გაზარდეს მთავრობის ხარჯები. And you talked about that, yes. Yeah, თქვენ გუშინ თქვენს პანელზე საუბრობდით ამაზე. Like for 2 months and yeah. And then მართალია, და შემდეგ კვლავ ორთოდოქსული კამრების შემოჭერის პოლიტიკა შემოიჭრა. მე ვფიქრობ, რომ ეს გამანადგურებელი იყო ევროპისთვის, მათ შორის ბრიტანეთისთვისაც. ეს ეკონომიკური კრიზისის კიდევ 2-3 წლით გახანძლებას ნიშნავდა, რის გამოც უამრავმა ადამიანმა დაკარგა სამსახური. ეს უამრავ ადამიანს შეეხო. ამის საჭიროება კი სრულებით არ არსებობდა. ორთოდოქსი ეკონომისტების აზრით, არანაირი ფისკალური პოლიტიკის გატარება არაა საჭირო ეკონომიკისათვის. ის იდეალური ბალანსი კი, რაზეც დგას ფისკალური პოლიტიკა, არის ბიუჯეტის ბალანსი. თუ ძალიან დაშორდები ამ წერტილს აუცილებლად უკან უნდა დაბრუნდე ბალანსისაკენ. ეს მცდარი დოქტრინაა. ბალანსი არის დაბალანსებული ეკონომიკის მიღწევა და არა პირიქით. არასწორია ბალანსის მიღწევისათვის მთავრობის ხარჯვის შეკვეცა. ეს კეინსის ერთ-ერთი გაკვეთილია. გუშინ თქვენს მოხსენებაში წამოჭერით ძალიან მნიშვნელოვანი და ცენტრალური საკითხი, რაზეც დაფუძნებული იყო თქვენი მოხსენება. ეს ეხებოდა თქვენს კითხვას, დაუჭერდა თუ არა დღეს კეინსი მხარს ბრექსიტს. როგორ ფიქრობთ, რა იქნებოდა კეინსის პოზიცია ბრექსიტის პროცესთან დაკავშირებით? With regard to the Brexit process. Well, you know, I think he was very skeptical. Я фикро бис ძალიან скептикури იქნებოდა დღევანდელი ევროზონის ეკონომიკური პრინციპის მიმართ. აქ ორი რამა. ხალხი კარგად ვერანსხვავებს ევროკავშირსა და ევროპის ერთიან მონეტარულ კავშირს. მე ვფიქრობ, კეინსი ალბათ ევროკავშირში დარჩენის მომხრე იქნებოდა, თუმცა ბევრი კეინსიანელი თავის დროზე წინააღმდეგი იყო ბრიტანეთის ევროკავშირში შესვლის. მე ვფიქრობ, ამ საწინააღმდეგო პოზიციის ერთ-ერთი მიზეზი იყო შემდეგი. ისინი შიშობდნენ, რომ ერი სახელმწიფო დაკარგავდა გარკვეულ მერკეტებს ეკონომიკაზე გავლენის მოსახდენად. თავის დროზე ბრიტანეთის ლეიბორისტული პარტიაც ინტეგრაციის წინააღმდეგი იყო მაგალითად. დიახ, მართალია. მე ვიმყოფებოდი კონფერენციაზე დიდი ხნის წინ, რომელზეც ჰიუ გეიტსკელი ამბობდა, რომ ჩვენ არ უნდა შეუერთდეთ ევროპულ გაერთიანებას. დიახ, ასევე მაიკლ პუტიც წინააღმდეგი იყო. დიახ, იმიტომ რომ ამ პერიოდში გარკვეული ნოსტალგიაც არსებობდა იმპერიის მიმართ. მათ მიაჩნდათ, რომ ეს წარმოადგენდა ალტერნატივას. ბევრი მემარცხენე წინააღმდეგი იყო ევროკავშირში შესვლის. ისინი მას დიდარი კაცების კლუბად აღიქვამდნენ, რომელიც მშრომელების ინტერესებს არ დაიცავდა. ჩემი აზრით, კეინსი გარკვეულ შესაძლებლობებს ნამდვილად დაინახავდა ევროკავშირში, თუმცა ის გულმხურვალედ შეეწინააღმდეგებოდა ევროზონას. იმიტომ რომ დღევანდელი ევროზონის სისტემა გარკვეულ წინათ ოქროს სტანდარტს გავს. დიახ, ის ოქროს სტანდარტს დაინახავდა მასში. მე მიმაჩნია, რომ შეცდომაა, როცა ევროზონა ევროკავშირის გამწევ ძალად აღიქმება. იმიტომ რომ უამრავი ადამიანი ძალიან მყარად უჭერს მხარს ევროპას. მათ უნდათ, რომ ევროპამ წარმატებას მიაღწიოს, მაგრამ ისინი ევროზონის წინააღმდეგი არიან. გარკვეულ წილად შეიძლება ითქვას, რომ ევროზონა არ უწყობს ხელს ევროკავშირის მთავარ მიზნებს. პირიქით, ის აფერხებს და ხელს უშლის ევროკავშირს. ევროზონის წინააღმდეგ ძალიან დიდი ეკონომიკური კრიტიკა ისმის. არსებობს გარკვეული ასიმეტრია. ვიღაცამ ასეთი შედარება გააკეთა კიდეც. ეს არის მდიდარი კაცების კლუბი პლუს გერმანია. ევროპული გემი ევროზონის ამ გაფუჭებულ ძრავას არ უნდა ეყრდნობოდეს, რომელიც ჟონავს. მე ვფიქრობ, კეინსი სწორედ ამას ითხოვდა. იცით, როდესაც რაღაცას დაწერ და შემდეგ გეკითხებიან, რა ითხოვდა კეინსი, თითქოს უნდა იცნობდე ამ ადამიანის გონებას. მაგრამ რა საკვირველია, ასე კარგად ვერანაირ ვერ ჩაწვდება მის გონებას, რომ დანამდვილებითაც იცოდე. ის 80 წლის წინ გარდაიცვალა და მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა. Things have changed. But Robert, what I want to ask you, Robert, თქვენ აღნიშნეთ ევროკავშირის ქვეყნები და გერმანია. თუ ისტორიას გადავხედავთ, მაგალითად 1990-იან წლებში, ან 80-იანების დასასრულს, მონეტარული სისტემა, ევროზონის სტრუქტურა ფაქტიურად საფრანგეთის ლიდერობით შეიქმნა. მიტერანი ამ პროცესს უძღვებოდა. ეს ხდებოდა თითქოს გერმანიის საწინააღმდეგოდ. მათ თითქოს ეშინოდათ გერმანიის გაერთიანების და ახალი ინდუსტრიული გაერთიანებული შესაძლებლობების, რომელიც გერმანიას ექმნებოდა. ასე რომ
ეს სისტემა ისე შექმნეს იმისთვის, რომ გერმანია იძულებული ყოფილიყო მათ წესებს დამორჩილებოდა. მაგრამ საბოლოოდ ისე მოხდა, რომ ყველაფერი ამის საპირისპიროდ განვითარდა. გერმანია ევროზონის ყველაზე ძლიერი ქვეყანა გახდა. როგორ მოახერხა ეს გერმანიამ? საფრანგეთი ამით გერმანიის დაბმას ცდილობდა. გერმანია კი დათანხმდა, რათა დაემუხრუჭებინა საფრანგეთი. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, საფრანგეთს სურდა უფრო ძლიერ სახელმწიფოზე დაფუძნებული სისტემა, გერმანიას კი პირიქით. საბოლოოდ გერმანიაც ასე თუ ისე კმაყოფილი იყო, ვინაიდან გარკვეულ სარგებელს ხედავდა ევროზონაში. ერთ-ერთი სარგებელი, რა თქმა უნდა, იყო გაცვლითი კურსი. რა თქმა უნდა, გერმანული მარკის ღირებულება უფრო მაღალი იქნებოდა ვიდრე ევროს. არც ერთი ინსტიტუტი არ იყო ზედმეტად ძლიერი, გარდა ბუნდესბანკისა, რომელიც შემდეგ ევროპის ცენტრალური ბანკი გახდა. ასე რომ გერმანიამ თქვა, დავთანხმდებით ამ ყველაფერს, მაგრამ მოდით გერმანული პირობები დავაწესოთ. საფრანგეთს ეს აწყობდა, ვინაიდან გერმანიას ამით ჩარჩოში აქცევდა. გერმანიამ კი თავი დააღწია საფრანგეთის სუპერ სახელმწიფოს ჯაჭვებს და ერთადერთი სუპერ ინსტიტუტი ევროზონაში დღეს არის ევროპის ცენტრალური ბანკი. Is the ECB. Yeah, and I have two questions like that. კიდევ ორი კითხვა დამრჩა. მეიმ პეტიფორს და მაიკლ ჰატსონსაც დაუსვი ეს კითხვა. რატომ უნდა ვენდოთ დღეს ეკონომისტებს? მაშინ როდესაც მათ 2008 წელს შეცდომაში შეგვიყვანეს. თქვენ როგორც გავლენიან ეკონომიკის ისტორიკოს, იგივე კითხვას გისვამთ. უნდა ვენდოთ თუ არა ეკონომისტებს, რომლებმაც ეკონომიკა არასწორ მიმართულებით წაიყვანეს 2008 წლამდე? მეიმ პეტიფორის პასუხი მაგალითად იყო, რომ ნამდვილად აღარ უნდა ვენდოთ მათ. Well, I don't think we should. Empathy said no. You definitely should not. No, I mean I don't think. მე ვფიქრობ, რომ იმაზე მეტად არ უნდა ვენდოთ, ვიდრე იმსახურებენ. გარკვეულ საკითხებზე მათ შეუძლიათ კარგი ნაზრევის შემოთავაზება, ვინაიდან ისინი სწორად და დიდი სიზუსტით აფასებენ გარკვეულ პრობლემებს. ასე ვთქვათ, რაციონალურად. ბევრ ასპექტში მსოფლიო უკეთესია, როცა ეკონომისტებს უჭიროთ დიდი ადგილი, ვიდრე მაგალითად გენერლებს. როცა სამხედრო ლოგიკაა წამყვანი, ეს ომისთვის მზაობას და მოწოდებას ნიშნავს. ყველა მართლობის სისტემას აქვს თავისი ლოგიკა და შენ უნდა შეადარო საერთო ჯამში, რომელ ლოგიკას მოაქვს უფრო მეტი სარგებელი. ზოგადად, რომ თქვათ, ეკონომიკურ ლოგიკას უფრო მეტად მოაქვს მშვიდობა, ვიდრე სამხედრო ლოგიკას. მაგრამ მეორეს მხრივ, ეფექტურობა, რაც ეკონომიკის მიზანია სინამდვილეში, არაა უმაღლესი მიზანი. საზოგადოებებს მხოლოდ გარკვეული დოზით შეუძლიათ ამ ეფექტურობის ატანა. ისინი ხშირად ნაკლებ ეფექტურობით უფრო ბედნიერები არიან. მეც ასე ვარ და შენც. როცა ადამიანი მუდმივ პროდუქტიულია, მუდმივად აკეთებს დროის ოპტიმიზაციას, მუდმივად აკეთებს გათვლებს სარგებელსა და ზარალთან დაკავშირებით. ვინც მუდმივად ფიქრობს, რა არის ჩემი სარგებელი, თუნდაც როცა 9:00 ხარჯავ ამ ინტერვიუსთვის. ჩვენ არ გვინდა ასე ვხედავდეთ ჩვენს თავს. ჩვენ ვაკეთებთ რაღაცეებს, იმიტომ რომ უბრალოდ მოგწონს. ხარჯავთ დროს ადამიანებთან, ვინც მოგწონს. ან გვიყვარს და ვქმნით ჯგუფებს, იმიტომ რომ ერთი ოჯახის ნაწილი ვართ. ეს ყველაფერი თითქოს გამორჩენილია ეკონომისტების გათვლებიდან. სინამდვილეში კი ზუსტად ეს გრძნობები, რომლებიც სხვა ადამიანებთან გვაკავშირებს, შეიძლება პოლიტიკოსების მიერ იყოს გამოყენებული, რათა გააღვივოს სიძულვილი სხვა ხალხის მიმართ. პოლიტიკოსებისთვის ძალიან ადვილია ტრაიბალიზმთან დაბრუნება. ეკონომისტები ამისგან დაცვის გარანტია. სწორედ ესაა მისი მთავარი ღირებულება. Yeah, and Robert, my last question, during our interview you mentioned და ჩემი ბოლო კითხვაც. ინტერვიუს დროს თქვენ ახსენეთ, რომ განვითარებული ქვეყნები თავიანთი განვითარებისთვის თავისუფალ ვაჭრობას არ მისდევდნენ. მე გამახსენდა ყველაზე ცნობილი ფრაზა მე-19 საუკუნის ამერიკიდან: არ გააკეთო ისე, როგორც ბრიტანელები გეუბნებიან, გააკეთე ისე, როგორც მათ გააკეთეს. მსგავსი ლოგიკის გავრცელება შეიძლება დღეს საერთაშორისო ინსტიტუტებზეც. ჩვენ ვახსენეთ სავალუტო ფონდი, მსოფლიო ბანკი, მაგალითად ჯოზეფ სტიგლიც რომ დავესეს ხო, ეს ინსტიტუტები თითქოს გეუბნებიან: გააკეთეთ ისე, როგორც გეუბნებით და არა ისე, როგორც ჩვენ გავაკეთეთ. ხშირად განვითარებადი ქვეყნები არ მისდევენ განვითარებული ქვეყნების განვითარებას, გზას, მაგალითად ინდუსტრიულ პოლიტიკას, ინდუსტრიალიზაციას, როცა განვითარების პროცესის შუაგულში იყო წარმოება, ის იყო მისი საფუძველი. როგორ ფიქრობთ, რა გზას უნდა მისდიონ განვითარებადმა ქვეყნებმა დღეს, მაგალითად საქართველო, რომელიც პოსტსაბჭოთა ქვეყანაა და ტრანზიციის პერიოდშია? For the development of the country. Yeah, well, you know, an economist would ეკონომისტი იყო და შემდეგ რამეს. საქართველოს უნდა მისდიოს მის შედარებით უპირატესობას. გაიგოს სად არის მისი შედარებით უპირატესობა და გამოიყენოს ის.
Edward David Ricardoseuli mache. Diach ist Ricardos Idee. Schwebi getrüen rum, unda gargüo, ra ikneva shedareviti upiratesobis momtani kveqnistvis momovalchi, da daitsvat is. Es Friedrich Listis idea, chvili industriebis shesakheb, romelis unda daitsva, sanam satanalot ar gaizrdebian. Tu ratkma unda manamde ar ganadgurdnen, sva upro zlier konkurentebtan konkurentsiashi. Es ori parto modelia. Magram ეს არ არის ფუნდამენტური საკითხები, ეს მნიშვნელოვანი ეკონომიკური საკითხებია. Მაგრამ ძირეული მნიშვნელობის მაინც ის საკითხია, რა დონის მატერიალური კეთილდღეობაა საჭირო იმისთვის, რომ ადამიანებმა თავი კარგად იგრძნონ. Ეკონომიკური პოლიტიკები ყოველთვის უნდა ემორჩილებოდეს ეთიკურ და ფილოსოფიურ იდეებს. Რა ტიპის სახელმწიფო აგრძნობინებს მოქალაქეებს თავს ყველაზე ბედნიერად? Amistus unda kondet garkouli tipis materialuri ketildgheoba da garkouli donis tanastoroba. Aras ruli tanastoroba, aramet garkoul doneze da shemdeg itsqeb tskhovrebit tkbobas. Rotsa mudmiv ekonomikur gaqirvebasa da sigarbieshi khar, es rtulia. Ar aris autsilebeli rom ekonomika mudmivat izrdebodes da izrdebodes. Es sheuzrebelitsa, vinaidan planetis ganadgurebas gamoitvebda. Მე ვფიქრობ, რომ ეკონომიკურ განვითარებაზე ყოველთვის ეთიკური, მორალური და სოციალური კონტექსტის გათვალისწინებით უნდა ვიმსჯელოთ. Შემდეგ ეკონომიკაც ამ ყველაფერში თავის ადგილს იპოვის. ჩვენ თუ გადავწყვეტ რის მიღწევა გვინდა, ეკონომიკა ვიკარნახებს, როგორ გავაკეთოთ ეს ყველაზე ეფექტურად. ეკონომიკა ვერ გეტყვის, რა არის ცხოვრების მიზანი. Economics can't say a word about that. Yeah, Lord Skidelsky, thank you for being with us.